მოგესალმებით. ჩემი სასაუბრო თემა არის ქართველებსაც შეგვიძლია. მე დღეს არ ვაპირებ გესაუბროთ რა კარგები ვართ ქართველები, როგორი საინტერესო ისტორია გვაქვს, კულტურა გვაქვს. მე მინდა უბრალოდ დავამსხვრიო ეს სტერიოტიპი, რომ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს გაიგიათ სიტყვათა მსგავსი კომბინაცია. ქართული რა იქნება? რეალურად ეს ასე არ არის და ქართველებიც დღესდღეობით ვაკეთებ ძალიან ბევრ კარგ რამს. სამ დავწყებ უშუალოდ თემაზე საუბარს, მე მინდა გაგაცნოთ ერთი გოგონა, სახელად ანი. ანი არის სვანეთის ერთ-ერთი სკოლის მოსწავლე. ის როგორც ბევრი აქ ყოფი დადის სკოლაში, იღებს განათლებას, ერთ შეხედვით არაფერი ჩვეულებრივი, უჩვეულო. ანუ რა არის ამ გოგონაში უჩვეულო, გაგაცნოთ მე. მე ვარ თემურ ჩიჩუა. ასე იგი, ქნე მუსიკას, ლაშქრობ. ნუ ყოველ შემთხვევაში მანამდე ლაშქრობდი, სანამ ფეხს ვიგრძობდი, შეიძლება გავაგრძელო კიდეც. ვიღებ ფოტოგრაფიას ერთ სიტყვით ვარ ხელოვნებაში, ასე ვთქვათ, ჩაზირული. მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად მაქვს ერთი ძალიან საინტერესო ჰობი. ვარ გამომგონებელი. ყველაფერი დაიწყო 2011 წელს, როდესაც იაპონიაში ფუკუშიმას სადგურზე მოხდა აფეთქება. თქვენ ყველას გახსოვთ ეს ძველი პერიოდი, როდესაც იყო ცუნამი, იყო მაღალი რადიაცია და მოხდა ისე, რომ პირობები, რომლებიც ამ ხანძართან ბრძოლაში შეიქმნა, იყო ძალიან რთული ადამიანისთვის სამუშაოდ. ამიტომ მე, როგორც ასე ვთქვათ, ახალგაზრდა მოაზროვნემ, პატარამ, რომელსაც ძალიან უყვარდა სამეცნიერო ფანტასტიკა, გადავწყვიტე შემექნა რაიმე ისეთი მეცნიერული, რომელიც შეძლებდა იმ პერიოდში დახმარებოდა ხალხს. და ეს იყო მეხანძრე რობოტი, რომელსაც დავარქვი მწვანე უცხოპლანეტელი. და რატო უცხოპლანეტელი? ყველას გვაქვს ასე ვთქვათ ესეთი სტერეოტიპი, რომ ფილმებიდან თუ ისტორიებიდან, რომ უცხოპლანეტელები ჩამოდიან დედამიწაზე, ანადგურებენ, გვიფხრობენ, ყველაფერს უცხმართებენ. და რეალურად დავფიქრდი, ხო შეიძლება ეს დაუშვა და მაღალ განვითარებული არსება ჩამოვიდეს ჩვენთან, არ იმიტომ რომ გაგვავნადგუროს, ამიტომ რომ დაგვახმაროს. სამაზად ვეცადე, რომ ეს ყველაფერი ამ სახით გადმომეცად და ჩემი გამოგონება პლანო ფოპანტელე გავიტანე ლეონარდო დავინჩის კონკურსზე, რომელზეც მაშინ ავიღე მეორე ადგილი და ეს იყო გარდამტეხი მომენტი ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ მივხვდი რამდენად მეკეთებინა მთელი ჩემს ცხოვრების მანძილზე და ეს იყო გამოგონებლობა. ამ შემდეგ სხვადასხვა კონკურსებში მივიღე მონაწილეობა და რა თქმა უნდა, როგორც ყველა ადამიანის გზა, არ ჩემი არ ყოფილა ყოველთვის წარმატებები ცავსა, ძალიან ბევრი მეტგაცრუებაც იყო, ძალიან ბევრი დამარცხებაც, თუმცა მე მივახტე იმ ადგილამდე, რადგან ძალიან დიდი ხანი მოცნაობ და ეს არის Intel ISF. Intel ISF არის საერთაშორისო კონკურსი, რომელშიც სოფლიოს ყველა ქვეყნიდან იღებენ მონაწილეობას. პირველად როდესაც წავედი, ეს იყო 2014 წელი, 1800 ადამიანი იღებდა მონაწილეობას და როგორც უნდა მკითხა უკვე, იქ ავიდა ინჟინერიაში მე-4 ადგილი. ნუ ამ ყველაფერმა, როგორ გითხრათ, ცოტა არ იყოს და გამათამამა და ჩემი ამბიციები შემდეგ საფეხურზე გადაიყვანა. მაგრამ როდესაც რეალურად შევხედე ამ ყველაფერს, მივხვდი, რომ ჩემი პირადი გონებრივი და არ მხოლოდ გონებრივი რესურსები ამ ყველაფერისთვის საკმარისი არ იყო. და რო ჩამოვედი ორ არაჩვეულებრივ ადამიანთან ერთად შევქმენი კლუბი INSEC. მე მინდა ეს მომენტი ერთი რაღაცისთვის გამოვიყენო, აქამდე ამ ორი ადამიანისთვის მადლობა საჯაროდ არ გადამიხდია. ეს არის ალექსანდრე თოიძე, რომელიც ახლა აქ არის, და ნიკა მინაშვილი, რომელიც სამწუხაროდ ვერ მოვიდა. მე მინდა გითხრათ უღმესი მადლობა, იმიტომ რომ რა თქვენ მე დღეს ამ სცენაზე არ ვიქნებოდა და ტვინს არ გაგიბურღალოდ ამ სცენაზე. ჩვენ ამ ასე ვთქვათ კლუბმა დავიწყეთ საკმაოდ რთულ პრობლემასთან შეჭდება, ეს იყო ნანოტექნოლოგიები, მაგრამ ცდილობდით რომ ამ ყველაფერთან ერთად ამ სერიოზულ პრობლემას მეტნაკლებად არასერიოზულად გამკლავებოდით. ეს გულისხმობდა ღამეების გათენებას ლაბორატორიაში, რაც ძალიან ძალიან ბევრ მუშაობას და ფაქტურად იქ ცხოვრებას, ეს იყო აი ნიკა მინაშვილი ეს არის რომელსაც გესაუბრეთ. თუნდაც გვერდზე სასადილოში ნამერების გათენება ან ჰელოვინის ლაბორატორიაში რაღაცაზე ჩალენჯით დრო შეხვედრას. მაგრამ ამ ყველაფერს საბოლოოდ მოყვა ის შედეგი, რომ როდესაც ჩვენ დავასრულეთ აი ეს მაიმუნობა, ჩვენ წელსაც გავედით ინტერეს ISF-ს და იქ გავხდით ფინალისტები. ამ ყველაფერს დამსრულების შემდეგ რო ჩამოვედით, დავფიქრეთ, ვარ მაგარი ტიპები ვარ, კი გავიმარჯვეთ, მაგრამ აი ეხლა რა, ანუ დავიწყეთ თავიდან ამ ყველაფერს, გავაკეთებთ კიდე სამ დაავალთ და გადავწყვეტეთ, რომ ეს არ იქნებოდა საკმარისი ჩვენთვის, თუ არ მოახდენდით ამ ყველაფერს გაზიარებას ხალხისთვის. და გადავწყვეტეთ იმათვის გაგვეზიარებინა, ვინც ჩვენ ვიყავით სანამ ამ ყველაფერს დავიწყებდით. და გადავწყვეტეთ, რომ სხვადასხვა სკოლებში შეხვედროთ ახალგაზრდებს, რომელსაც აქვს გარკვეული იდეები და გვეჩვენებინათ მათთვის, რომ ეს თუნდაც ფანტაზია, შეიძლება გახდეს რეალობა, უბრალოდ უნდა მოინდომო და უბრალოდ უნდა კონდეს მინიმალური რესურსი, რომლის მიცემასაც ჩვენ ასე ვთქვათ ვეხმარებოდით მას. მათ და გადავწყვეტეთ, რომ მილენიუმის 1000 წლების ფონდის დახმარებით წავსულიყავით რეგიონებში, იმიტომ რომ საქართველოს რეგიონებს აქვს საკმაოდ კარგი მაჩვენებელი ახალგაზრდათა ჩართულობაში მეცნიერულ კონკურსებში.
I'm a little bit Nikola, the Archer Megobari Kutaistan, almost Elsa, you go to a concurs and melt here, get your mother's machine and get sobered. As a post box of Talbot, Ahalzi Heli, Ahagas, the Romovits in town in Nasa Shida, Telisaubra, from a real road, from head out room. Cartoli, Ahagasdo, Bauchevi, no Prince of Bauchevi, Schedorta, Wacket, Travassas, and real road, Cartolis Wacket, Travassas. Tam all of his cartel of Mindodamas, Hobbes, Mindodas, message Gamma Celebinaro, Marto Imitoro, Sakatos, Horro, Anishan, or Arpera Shakes Lent, or Chambox Warres. Tam Tonga, that's also without Sonichi. In Toro Sonichi, Almostaro, Arastros, Arts at Summits in a concurse, Arana Richard Lobarco, the Gans has Garcopla Shesum. Tagalot to the Troisic Communist Radium, Cox Informatuli Wakum. Real Radis Factiro, Sakatos, Causuri, Intelisavis Gamma Jubal, Darton Boulevard. Ramo didn't meet Kangama to his dog. It's not on the other, it's 20 Brawl, rolled half the bomb is popularization. That's met Nakaba 20 Brawl side. I'm talking about Sadam's Gamma story bus. The story 20 and Dow is a test quality. Swanchi, Chow, the trend of the show to take scholars most hours. Moka with my trenches, I have a soap red room, my ourselves as a tea, Kaiti and Roger Chenwart in second, and work my with Holos with a tea, we have Skakatos Garkoli project. Milka Dodims are Razik Dakota's coach on this Gamma of Nebele, such Magal discipline, cultural in Zao, absolute. Ik opni when Zadim is so chartered when I'm called a person. Magram is called Idea. Answer by Idea, Magram Arauna Wachtenamat Gang for Sale, but Stack Mizazero, Taupix it. Cut out Kotetro, Benaha, Riti Shaleba, Matkana for Sale and Sidea. The show at Physics Laboratory is Kara, but that's a doctor, it was out surrender our period, doctor. Shesami said. Ანუ მივხვდით რომ რამდენიც არ უნდა გველაპარაკა, ეს იქნებოდა რაღაც ვალის მოხდის ვარიანტი, იმიტომ რომ შენეუბნები რომ აი ესეთი მაგარი რაღაც შეიძლება გააკეთო, მაგრამ არაძლევ არაფერს ამისთვის. ამიტომ მეტნაკლებად გულდაწყვეტილება იმისთვის რომ ჩვენი ეს ორდღიანი ვოიაჟი სვანში იქნებოდა წარუმატებელი, გამოვდივართ გარეთ და ხდება ის, რამაც ეს ყველაფერი შეცვალა, რამაც კვლავ გააჩინა იმედი რომ შეიძლება რაღაცას ისევე ვაკეთებ როგორც საჭიროა, მაგრამ სწორგზას ვადგავთ. That's the point. I'm going to go to the house. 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 I'm going to go to the რახდება რეალურად თუნდაც თბილისში, რახდება სოფლიოში, რა არის ტენდენციური. Და ეს იყო, ასე ვთქვათ, ნიშანი ჩვენთვის, რომ ჩვენ სწორს გზას ვადგავართ. Ჩვენ ახლა მოყავთ ერთიანი, დარწმუნებულა რომ ვიპოვეთ კიდევ ბევრ ამის. Უბრალოდ, აი მინდა გითხრათ, რომ შეხედეთ ამის. Რატომ არ შეიძლება ის იყოს შემდეგი, ვინც წავა ინტერესებსა და აიღებს საპრიზო ადგილს? Ან რატომ შეიძლება არ ვთქვათ, რომ ის არის ადამიანი, რომელიც წავა ნასაში და გადაატრიალებს იქაურობას. Ან იქნება შემდეგი დვალი თუნდაც, ან დვალზე უფრო მეტი და წავა ცენში და ვაფშე დახურავს მეცნიერებას. Მაშინ რატო უნდა წავართოთ მას ამის შანსი? Რატო არ უნდა შეძლოს მას, რომ რაღაცა იდეა მიიყვანოს შედეგამდე? Ანუ ეს არის პრობლემა, რომელიც გადაჭრასაც ჩვენ ვცდილობთ და ჩემი აზრით პირველი ეს ყველაფერი, რითი შეიძლება გადაიჭრას არის გაზიარება. Მე დღეს დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მოისმენთ საოცარ ინფორმაციებს. Უბრალოდ საუბრებს და ძალიან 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 ბევრ ახალ რაღაცას შეიძლება. Მაგრამ იმაშიც ვარ დარწმუნებული რომ აქედან რომ გახვალთ ამ ყველაფერს გაუზიარებთ თქვენსაც. Და სწორედ ესე იწყება. Ერთი კაცი დგას აქ, გიზიარებთ თქვენ და ესე იქნება ერთიანობა რომელიც საუბრობს იმაზე რაც ერთმა კაცმა დაიწყო. Შესაბამისად ესე გაჩნდა ჩვენი იდეოლოგია. Გაუზიარე ერთს, რომ გაუზიარო ბევრს. Მე დარწმუნებული ვარ რომ ანი მოგცემს ჩვენ შედეგს. Არა მხოლოდ თავის ხრივ, არამედ მთლიანი ერის ხრივ. Უბრალოდ მე მინდა თქვენ ასე თქვა დასასრულს ერთი რაღაც გთხოვოთ. Მას შემდეგ რაც დავასრულებთ ყველა გამოსვლას, აქ ვიჩიჩინებთ რაღაც ზოგის გამოსვლას შეიძლება სულად მოგეჩვენოს, მაგალითად ჩემიც და უბრალოდ ბლაბლაბლად, უბრალოდ ერთადერთ რაღაცას გთხოვოთ, როდესაც აქედან გახვალთ, იპოვეთ თქვენი ანი. Და არ არის აუცილებელი მას რომ ესაუბროთ მე რაც TEDx-ზე მოგიყევით. Უბრალოდ რა მოუყევით ნებისმიერი ამბავი, ან წაუკითხეთ, დაუხატეთ, დაუწერეთ, უბრალოდ გაუზიარეთ მას ის რასაც თქვენ გძნობთ და დამჯერეთ. Isani აუცილებლად გაუზიარებს სხვებს, რადგან გაზიარებისას ხვდებით ჩვენ სწორედ ადამიანები. Გაზიარებისას ხვდებით ქართველები და დამჯერეთ ქართველებსაც შეგვეძლო. Მადლობა ყველაფერს.